ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩინურ აპლიკაციებთან და ჩინურ კომპანიებთან ბრძოლის ახალი ეპოქა იწყება, რასაც გარკვეულწილად შეეწირა TikTok-ი და ასევე შეეწირა სხვა კომპანიები, რომლებიც TikTok-თან ან ჩინეთთან იყვნენ დაკავშირებულები. ერთ-ერთი მათგანი არის CapCut, რომელიც არის ვიდეო მონტაჟის პლატფორმა. ძირითადად მას იყენებენ smartphone-ებში ვერტიკალური, ანუ TikTok-ის, Instagram Reels-ის და YouTube Shorts-ის ფორმატის ვიდეოების შესაქმნელად, სხვა ეფექტების დასადებად და დასამონტაჟებლად მარტივად რომ ვთქვათ. შესაბამისად, ეს კომპანიები თუ იგრძალა ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან ბევრი გამარჯვებული ეყოლება თავად ამ პროცესს. ერთ-ერთი მთავარი გამარჯვებული არის ცხადია მარკ ზაკერბერგი, მსოფლიოს უდიდესი სოციალური ქსელების მფლობელი კომპანიის მეტას დამფუძნებელი, რომელიც თავის წილ ფლობს TikTok-ის ერთგვარ კლონს Instagram Reels, რომელიც სწორედ TikTok-ის გამოჩენის შემდეგ შეიქმნა ბაზარზე და საკმაოდ წარმატებულიც არის. მაგრამ ახლა მარკ ზაკერბერგი არ გაჩერდა და მთელი ამ ამბის ფონზე შექმნა კიდევ ერთი აპლიკაცია, Edits ქვია მას, Instagram-ის მშობლიური, Instagram-ის მოძმე აპლიკაცია არის ის და ის ასევე გამოიყენება CapCut-ის ანალოგად, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, იქნება შექმნილი იმისთვის, რომ ადამიანებმა შეძლონ ვიდეოების დამონტაჟება და მოგვიანებით უკვე ამ ვიდეოების გადატანა Instagram-ის სოციალურ ქსელში. როგორც Instagram-ის ხელმძღვანელობა აცხადებს, ამ პროექტზე მუშაობა რამდენიმე თვით ადრე დაიწყო, მაგრამ გაშვებას ისინი ამთხოვენ სწორედ TikTok-ის აკრძალვის პერიოდს, რადგანაც ამ დროს ყველაზე მაღალი იქნება სავარაუდოდ მოთხოვნა ალტერნატიულ პლატფორმებზე, მათ შორის ვიდეო მონტაჟის მიმართულებით, ამიტომაც Edits-ის გაშვებისათვის ეს იდეალური დროა. აპლიკაცია ხელმისაწვდომი 13 მარტიდან იქნება მსოფლიოს მასშტაბით, შესაბამისად მოხარებლები მის გამოწერას და გამოყენებას შეძლებენ და როგორც ამბობენ, ეს იქნება ყველაზე დახვეწილი აპლიკაცია ვერტიკალური ფორმატის ვიდეოების დამუშავების მიმართულებით, რადგანაც აქ იქნება როგორც ყველა საჭირო ტექნიკური ხელსაწყო, ასევე იქნება ჩამონტაჟებული ხელოვნური ინტელექტი, რომელიც მონტაჟის პროცესს უფრო მეტად გაამარტივებს და ამავდროულად ამ პლატფორმის მეშვეობით იქნება შესაძლებელი დაახლოებით 10 წუთამდე ქრონომეტრაჟის ვიდეოების დამონტაჟებაც, რომელიც შემდეგ უკვე Instagram-ზე Full HD ფორმატში შეგვიძლია ავტვირთოთ, რაც საბოლოო ჯამში ეკოსისტემის გაუმჯობესებას გამოიწვევს. როგორც თქვი, ეს პლატფორმა ამ წუთას არ არის ხელმისაწვდომი, მაგრამ ის აუცილებლად გამოჩნდება და შემდეგ უფრო მეტად ინტეგრირდება სავარაუდოდ მეტას სხვა პლატფორმებში. ვიდეოს ტექნიკური დამუშავების გარდა, რაც მონტაჟს და ფერების შეცვლას, ხმის შეცვლას და შემდეგ ძირითადად მოვალეობებს გულისხმობს, გარდა ამისა, Instagram-ი Edits-ის საშუალებით კონტენტის სრულ ანალიტიკას შესთავაზებს ინფლუენსერებს და ადამიანებს, რომლებიც ვიდეოებს ანთავსებენ Reels-ების ფორმატში Instagram-ზე, აქ იგულისხმება როგორც ვიდეოების ნახვის სტატისტიკა, ასევე დეტალური ანალიზი გამომწერების და არაგამომწერების მიხედვით, მათ შორის ის თუ რა მოწონთ გამომწერებს, რა მომწონთ არაგამომწერებს, რათა ადამიანმა შეძლოს საკუთარი სამიზნე აუდიტორიის გაზრდა და ასევე იქნება ისეთი რჩევები ადამიანებისთვის, რათა მათ შექმნან უფრო პოპულარული და უფრო მოთხოვნადი კონტენტი, რაც საბოლოო ჯამში საშუალებას მისცემთ ინფლუენსერებს, რომ ისეთი კონტენტი შექმნან, რომელზეც მოთხოვნა გაცილებით მეტია, რაც წესით არიგით მათ ნახვებს გაზრდის, ხოლო ნახვები თავის წილ გაზრდის მათ შემოსავალს და თავად ინდუსტრიას გაიზრდება, ხოლო ამ ყველაფრით ცხადია პირველ რიგში იხერებს თავად Instagram-ი.